ტრამპმა ჯოჯოხეთი გაუხსნა ირანის დიქტატურას, მას შემდეგ რაც ისრაელმა ბეირუთში დაარტყა ისლამური რევოლუციური გვარდიისთან დაკავშირებულ მეთაურს. და რამდენიმე საათში თეირანმა გაუშვა რაკეტები და დრონები, რამაც ქუეითი და ამერიკული ძალები კრიზისის ცენტრში მოაქცია. ამ ხუთშაბათს 2026 წლის 28 მაისს ქუეითმა ბალისტიკური რაკეტა ჩაჭრა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჰორმუზის სრუტესთან ახლოს ირანული დრონები ჩამოაგდო და ვაშინგტონმა დაიწყო რეჟიმის პირდაპირ აგრესორად მიჩნევა და არა როგორც გარე პროვოკაციის მსხვერპლი. დონალდ ტრამპმა მიიღო პოლიტიკური ფანჯარა სანქციების გამკაცრებისთვის, ძალების მზადყოფნაში დასატოვებლად და რეჟიმისთვის ნებისმიერი ფინანსური ჯილდოს უარყოფისთვის, სანამ ის მეზობლებს ემუქრება. რაც ცდილობდა თეირანი დაემტკიცებინა, რატომ გაამკაცრა ტრამპმა ეხლა, როგორ შეიძლება ამ ალყამ შეცვალოს. შემდეგი პასუხი. ახლავე ყველაფერს გეტყვი. თუ ასეთი პირდაპირი და ზედმეტი საუბრის გარეშე კონტენტი მოგწონს, გამოიწერე არხი, რადგან აქ ასეთი ვიდეოები სულ იდება. მიმდევრობა დაიწყო ირანის სამხრეთში, ბანდარ აბასის რეგიონში, რომელიც მნიშვნელოვანი ტერიტორიაა საზღვაო ლოგისტიკისა და რეჟიმის გაშვებებისთვის. ირანის ძალებმა შეტევითი დრონები გაუშვეს ჰორმუზის სრუტესთან ახლოს მდებარე ზონაში, სადაც ამერიკული ძალები უკვე მზადყოფნაში იყვნენ ბოლო პროვოკაციების გამო. ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალურმა სარდლობამ განაცხადა, რომ 5 დრონი იქნა ჩამოგდებული და მე-6 გაშვება აღკვეთეთეს ირანის ტერიტორიაზე მდებარე საკონტროლო პუნქტიდან. ამერიკის პასუხი თეატრალური არ ყოფილა, არამედ პირდაპირი სამხედრო შეკავება იყო, გზავნილით, რომ თითოეული გაშვება დაკვირვებული, გაგული და განეიტრალებული იქნება. პროვოკაცია კიდევ უფრო გამწვავდა, როდესაც ირანმა 27 მაისის ღამეს ქუეითის მიმართულებით ბალისტიკური რაკეტა გაუშვა. პროექტილი ქუეითის ძალებმა გააჩერეს, სანამ ის განადგურებას გამოიწვევდა და დაუყოვნებლოვნებლივ არ დაფიქსირებულა დაღუპულები ან დაჭრილები. მიუხედავად ამისა, თავდასხმამ პოლიტიკურ დონეზე სერიოზული დაძაბულობა გამოიწვია სპარსეთის ყურეში. ქუეითი არ იყო ბირთვული დაპირისპირების მთავარი სამიზნე, არ ხელმძღვანელობდა ისრაელის ოპერაციას ბეირუთში და არ ხელმძღვანელობდა თეირანზე თავდასხმას. მიუხედავად ამისა, ის ირანული რაკეტის გზაზე აღმოჩნდა. აქ იშლება რეჟიმის ნარატივი, რადგან როცა მეზობელ ქვეყანას უმიზნებ და ამ დროს მოლაპარაკებებზე საუბრობ, აშკარად აჩვენებ, რომ შიშის ენით გინდა დიპლომატიის წაყვანა. დონალდ ტრამპი ახლა უკვე კონკრეტულ ფაქტზე დაყრდნობით ამყარებს მკაცრ პოზიციას. თეთრი სახლი შესაბამისად შეიძლება უთხრას სპარსეთის ყურის მოკავშირეებს, რომ საფრთხე აბსტრაქტული აღარ არის, რადგან რაკეტა უკვე გაშვებულია. შეიძლება უთხრას საზღვაო გადაზიდვების ბაზარს, რომ რისკი გადაჭარბებული არ არის, რადგან დრონები უკვე ჩამოგდებულია. შეიძლება უთხრას მოლაპარაკებებში მონაწილეებს, რომ თეირანი არ იმსახურებს შეღავათს, სანამ ამერიკულ თავდაცვას ამოწმებს და პარტნიორ ქვეყანას ემუქრება. სწორედ ამაშია დონალდ ტრამპის ძალა. მას არ სჭირდება შეთანხმების ხელოვნურ დაჩხარებაზე თანხმობა, რადგან თავად ირანის რეჟიმმა მისცა მიზეზი ზეწოლის გასაძლიერებლად. ისრაელმაც წინ წაიწია, თეირანის რიტორიკისთვის ნებართვა არ უთხოვია. ბეირუთში ისრაელის თავდასხმამ დაარტყა ლიბანის დედაქალაქის სამხრეთ გარეუბნებს, ტერიტორიას, რომელიც ცნობილია ჰეზბოლას ყოფნით. ისრაელის წყაროების მიხედვით სამიზნე იყო ალი ალ-ჰუსეინი, რომელიც დაკავშირებულია რაკეტების სტრუქტურასთან, ასოცირებულთან იმამ ჰუსეინის დივიზიასთან, რომელიც დაკავშირებულია ისლამური რევოლუციური გვარდიისთან. ოპერაციამ აჩვენა, რომ ისრაელი არ აპირებს დაელოდოს რაკეტების ახალ ტალღას მოქმედებისთვის. როდესაც ირანთან დაკავშირებულ სარდლობის ჯაჭვს ამოიცნობს, ის ესხმის თავს მანამდე, სანამ საფრთხე გაშვებად იქცევა. ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია, რომ ისლამური რევოლუციური გვარდია ჩვეულებრივი ძალასავით არ მოქმედებს. ის იყენებს ბაზებს, მილიციებს, გარე მეთაურებს, პროპაგანდას და საზღვაო მარშრუტებს ზეწოლის გასავრცელებლად, ისე რომ სრულფასს არ იხდის. სპარსეთის ყურეში ის ცდილობს ასეშეშის პროვოცირებას ლიბანში დრონებით, იყენებს ჰეზბოლასთან დაკავშირებულ ქსელებს ქუეითის წინააღმდეგ, რაკეტის გაშვებასაც კი რისკავს, რათა დიპლომატიურ მაგიდაზე ძალა აჩვენოს და ცდილობს მოლაპარაკებების ილუზია შეინარჩუნოს. ეს კომბინაცია სწორედ ისაა, რასაც დონალდ ტრამპი და ისრაელი ცდილობენ დაარღვიონ. რეჟიმს წაართვან შესაძლებლობა სხვისი ხელით განახორციელოს თავდასხმები და შემდეგ დიპლომატიური საუბრის უკან დაიმალოს. ამერიკული რეაქცია რეჟიმის ფინანსურ მდგომარეობასაც შეეხო. ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის დეპარტამენტმა სანქციები დაუწესა სპარსეთის ყურის სრუტის ადმინისტრაციას, სტრუქტურას, რომელიც ირანმა შექმნა, რათა ეცადა რეგიონის გემების გადასახადებისა და გადაადგილების კონტროლი. ვაშინგტონმა ეს ორგანო დააკავშირა ისლამური რევოლუციური გვარდიისთან და სტრუქტურა სანქციების სიაში შეიყვანა. ეს გზავნილი იყო გემებისთვის, ბანკებისთვის, სადაზღვევო კომპანიებისთვის და სხვა კომპანიებისთვის და გადაიხადეთ ან დაემორჩილეთ. თეირანის მიერ დაწესებული გადასახადი შეიძლება ამერიკული სანქციებით დასრულდეს. ტრამპმა მხოლოდ რაკეტაზე არ ისროლა. მან დაარტყა იმ მექანიზმს, რომელიც მუქარას ფულად აქცევს.
ეს ნაწილი მნიშვნელოვანია, რადგან რეჟიმს სჭირდება ფული თავისი მექანიზმის დიქტატურის შესანარჩუნებლად. ირანის რეჟიმი აფინანსებს შიდა ძალებს, გარემო კავშირებს, პროპაგანდას, ქუჩის უსაფრთხოებას და შეიარაღებულ ჯგუფებს ქვეყნის საზღვრებს გარეთ. როდესაც შეერთებული შტატები ფინანსურ გზებს კეტავს, ზეწოლა აღწევს პოლიტიკურ გადარჩენაზე ყველაზე მგრძნობიარე წერტილს. თეირანი შეიძლება გადაიღოს რაკეტის ვიდეო, შეიძლება დააბიჯოს ამერიკის დროშას აქტივის გასამხნევებლად, შეიძლება სცადოს სიმამაცის გაყიდვა, მაგრამ ფულის გარეშე ეს შეუძლებელია. ქსელი იწყებს ჩავარდნას. მილიცია ითხოვს გადახდას, მეთაური ითხოვს რესურსს, გემი შიშობს სანქციებს და კომპანია გაურბის რისკს. ბანდარ აბასი გახდა ცენტრალური ნაწილი, რადგან აჩვენებს, რომ ვაშინგტონი აკვირდება მზადებას და არა მხოლოდ შედეგს. მეექვსე გაშვების აღკვეთა ნიშნავს, რომ შეერთებული შტატები უყურებდა მუქარის წყაროს. ქუვეითზე თავდასხმა ასევე აღელვებს სპარსეთის ყურის არაბულ ქვეყნებს. რეგიონის ბევრი მთავრობა ცდილობს თავიდან აიცილოს საჯარო გამოჩენა, მაგრამ არც ერთი მათგანი არ უგულებელყოფს რისკს, როდესაც თეირანი მეზობელ ქვეყანაზე რაკეტას უშვებს და რეჟიმი კუთხეშია მოქცეული და შეიარაღებულია. კულისებში საუბარი იცვლება. რეგიონული კოორდინაცია უფრო გადაუდებელი ხდება. დონალდ ტრამპს შეუძლია ეს მომენტი გამოიყენოს იმისთვის, რომ დაახლოვოს პარტნიორები, რომლებიც არ სურთ წინახაზზე გამოჩენა, მაგრამ არც ის სურთ, რომ დილით დრონებით ან რაკეტებით თავიანთ ცაზე გაღვიძება მოუწიოთ. მოლაპარაკებებში გავლენა მყისიერია. ირანის ნებისმიერი შეთავაზება ახლა უკვე აგრესიების სერიითაა დაღდასმული. რეჟიმს დრო, შვება და შესაძლოა ფულით სურდა. ვაშინგტონი კი გარანტიებს უკან დახევასა და გადამოწმებად კონტროლს ითხოვს. მას შემდეგ, რაც ქუვეითზე რაკეტა გაუშვეს და ჰორმუზთან დრონები გამოჩნდნენ, უფრო რთული ხდება იმის მტკიცება, რომ თეირანი მზადაა სუფთა გამოსავლისთვის. დონალდ ტრამპს შეუძლია დიპლომატიური კარი ღია დატოვოს ისე, რომ ზეწოლა არ შეამციროს, რადგან ზეწოლა გახდა მთავარი ინსტრუმენტი, რომელიც აიძულებს რეჟიმს თითოეული პროვოკაციის ფასი გამოთვალოს. ირანის პროპაგანდა ცდილობს წინააღმდეგობის ჩვენებას, მაგრამ ბოლო საათების ფაქტები სხვა ამბავს ყვება. სარაკეტო დარტყმა ქუვეითში, გამარჯვება არ იქცა. დრონებმა ვერ გაარღვიეს ამერიკული თავდაცვა. თეირანის მიერ შექმნილი საზღვაო სტრუქტურა სანქციების სამიზნეში მოექცა. ბეირუთში რაკეტების ქსელთან დაკავშირებული მეთაური ისრაელის სამიზნე გახდა. დიქტატურამ სცადა რამდენიმე ფრონტის გახსნა, მაგრამ თითოეულ მათგანზე სხვადასხვა პასუხი მიიღო. ცაში, ლიბანში ჩაჭრა, ფინანსებზე მიზანმიმართული შეტევა, დიპლომატიაში ბლოკადა, უნდობლობა. ეხლა, შემდეგი ნაბიჯი უფრო მკაცრად უნდა იყოს გაზომილი. შეერთებული შტატები სავარაუდოდ აკვირდება ბანდარ აბასს და გაშვების წერტილებს ირანის სამხრეთში. ისრაელი უნდა განაგრძოს ლიბანში რაკეტებთან დაკავშირებული სტრუქტურების მიზანში ამოღება, ქუვეითმა უნდა გააძლიეროს საჰაერო თავდაცვა და გააფართოოს კონსულტაციები ვაშინგტონთან. ურის ქვეყნები აღარ შიშობს ირანის დიქტატურის ამ ტერორისტული ნაბიჯებისგან, როდესაც თეირანი უშვებს დრონებს და რაკეტებს. ის ჯილდოს ალირებს, არამედ ალყაში ექცევა. მე ვარ მილსონ ალვესი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და ჩემი მიზანი აქვს ყოველდღე სიმართლე გაჩვენო და კარგად ინფორმირებული დაგტოვო. სიახლეების ბმულები ვიდეოს აღწერაშია. მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო ჩაერთო ჩვენ საზოგადოებაში. ვილსონ ალვესი